მოგესალმებით მეგობრებო, დღეს ჩვენ გადავიღებთ Dig Roblox-ში Dig to Escape-ს. მეგობრებო, ჩვენ არხს დაემატა ახალი მონაწილე. აი, ხედავთ, რომელსაც ქვია ირაკლი. დიახ, და მეგობრებო, ჩვენ ვნახეთ ეს თამაში Dig to Escape და გავტესტეთ და მოგვეწონა და მოდი შემოგთავაზებთ ვიდეოს Minecraft-ზე. ვიდეოს ვერ შემოგთავაზებთ მე და გაბრიელი, შეიძლება შემოგთავაზოთ მე და გაბრიელმა, რადგან ირაკლი ვერ იმონაწილეობს. მოდი დავიწყოთ. მოდი დავიწყეთ. ახლავე. იკაკო, შემოდი. მეგობრებო, შევდივართ. ეს თამაში გატესტილი გვაქვს და მოგვეწონა და მაგის შემდეგ ჩვენ ახლა გავაკეთეთ იზიზე, ანუ მარტივს. თუ ეს ვიდეო ალბათ ძალიან, ანუ დიდ ნახვას და ჩვენ ჰარდზე გადავიღებთ ვიდეოს. ანუ? ანუ უფრო ხო, მივხვდი რა. მეგობრებო, ეს არის იმაზე, რა ქვია, იზიზე და ჰარდზე გადავიღებთ თუ ვიდეო ავა ბევრ ნახვაზე. მეგობრებო, და ლაიქზე აუცილებლად. დიახ, მეგობრებო, წინა ვიდეო ავიდა 200, ვიდეო კი არა, შორტი 200 ნახვაზე და რისთვისაც ძალიან დიდი მადლობა, როგორ დავაყენოთ Minecraft-ში პლიუსი და ჩვენ ხო ვფიქრობთ, რომ ესეთი რამე ლაიფჰაკები ხო არ გაგვეკეთებინა. მეგობრებო, ირაკლი ახალი ჯგუფელია ჩვენი და იმედია კარგ კონტენტს შემოგთავაზებთ. მე მგონია რომ კარგად წავა ჩვენი YouTube-ის საქმე. რა რომ შევხედე რომ ესეთი ბევრი ნახვა, 7 ლაიქი ქონდა და 7 გამომწერზე ავედით ერთ დღეში. ოპ, საჭმელი შეგვიძლია და 28 ნახვაზე ორ დღეში თუ არ ვცდები და 28 ნახვა დაწყებისთვის მგონი ცუდი არ არის და ემატება და ემატება ყოველ დღე დღე და რავი, იმედია კარგია. რა ვიცი, ჩვენ უფრო და უფრო უფრო სწორედ 8 ლაიქი თუ არ ვცდები, არ ვიცი ზუსტად რამდენი ლაიქი დაუგროვდა. მეგობრებო, გავაქტიურდებით ძალიან კარგ კონტენტს შემოგთავაზებთ, უბრალოდ ჩვენ გვჭირდება თქვენი მხარდაჭერა. იკაკო, ბობი. აჰა. მეგობრებო, ჩვენ გვჭირდება თქვენი მხარდაჭერა და შემოგთავაზებთ ძალიან მაგარ კონტენტს. მოდი აქ მოკლედ ამ თამაშის წესებს აგიხსნით რა. იკაკო, მანდ იყავი. ირაკლი, ამ თამაშის წესებს აგიხსნით მეგობრებო, ვინც არ იცით. მოკლედ, აქ არის ესეთი რაღაც გადაფარებული და დავაჭერთ ოფენს და გავხსნით ოღონდ დილას. როდესაც გავხსნით, შიდ არის გვაქვს დიახ, გვაქვს ლაფათკები, ოღონდ ესეთი არა, მე ეხლა გავამაგრე და გამაგრებული. და ხო, ესეთი, ნუ არ აქვს მნიშვნელობა, არ ვიცი ზუსტად. და ამ ლაფათკებით უნდა გავტყეოთ და გავიდეთ ციხიდან. დიახ. მეგობრებო, ზუსტად ჩვენც არ ვიცით რომ უნდა გავიდეთ ციხიდან, მაგრამ მე ვერ ვეცდებით. დახურული მაქვს ეს თამაში და ვიცი რა. ბარათი გვჭირდება და მაგას რომ აი, გვჭირდება 200 ის რა ქვია მშრალი სალპეთკი. თუ ხედავთ აი აქ, აი მეგობრებო, ფულს არ გვაძლევს ჩვენ, როდესაც იმას მეგობრებო, რა უნდა ვქნა? აი აქ უნდა გავიდეთ. აქ უნდა გავალთ ესე, ამ კარს გავაღებთ, ოღონდ დილას და აი ეს ამ კარტა სჭირდება მაგას და 200 მშრალი სალპეთკი. დიახ, აი აქ რო გავალთ, იქ არის კიბე. კიბეს გამოვიტანთ, ავიღებთ, შემოვალთ აქ, გავდგამთ, აქ ავალთ და აქედან შემდეგ სხვადასხვა დაბრკოლებები გველოდება. აი ეს კარტა გვჭირდება მეგობრებო. დიახ, ეხლა გავაჩვენებთ. მალე მივალ იქ. მეგობრებო, თქვენი მხარდაჭერა გვჭირდება, კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ იმას ვქნათ, ჩვენ გავაქტიურებთ. ჩვენ აქტიურად. ვართ. ანუ აქტიურად რა, ეხლა ყოველდღე ვიდეოებს ვირთოვდებ ფაქტიურად, რადგან ეხლა ამ ვიდეოს როცა ვიღებთ, არის ძველი ახალი წელი და ყველას ვილოცავთ. ძველი ახალი წელს. დიახ, და მეგობრებო, თქვენ მხარდაჭერა, აი ოდნავ გვაჩმენით, რომ თქვენ ჩვენი ვიდეოები მოგწონთ და ისე გავაქტიურდებით, რომ აი არ ვიცი უბრალოდ. ჩვენ შეგვიძლია ჩვენ უბრალოდ აი ცოტა ხნის დავკეტე, ვიღაც ჩავკეტე, არ ვიცი. ცოტა ხნის წინ, ანუ პირველი ვიდეო რო გამარხე, რომ მეთქი ეს არ გავარდა და აი კაკო არ აიღო რა. აზრი არ აქვს მეთქი. ხო და ხო და მეთქი აზრი აღარ აქვს და რომ ნახე რომ ემატებოდა ნელა ნახვებისა და ლაიქების, მერე უკვე მომეცა და დავიმატე ჩვენი მეგობარი და ერთად შევუდექით ამ არხის განვითარებას. მალე შემოდი, შემოდი. შემოვდივარ. დაკეტე, დაკეტე. რა მე აქ შემოდით. მეგობრებო, ნელ-ნელა თუ ჩვენ ავალთ 10 გამომწერზე, როგორც წინა ვიდეოში ვთქვით, გვექნება მინი გათამაშება. მინი გათამაშება, როცა ავალთ მინი გათამაშებას ზე დავდებთ ვიდეოს თუ რაზეა გათამაშება, წესებს და ასე შემდეგ და ერთ მთლიან ვიდეოს მინი გათამაშებაზე იმას ვიღებთ, რა ქვია, დავდებთ. და მთლიან ძალიან კარგი, მთლიანი რა, ძალიან კარგი გათამაშება იქნება 50 გამომწერზე. თან გამოვარჩენთ ჩვენ სახეს. ამიტომ მეგობრებო, ეხლა სარკმელს ვიყიდი, ენერგია მევსება და წავალთ წვეტავთ. მე ჩავედი რაღაცა. მოიცა შენ. მოდივარ. ორი ჩესტი ვარ, რა უნდა გავაკეთო? ჩესტი უნდა გახსნა. როგორ? ჩესტი აიღე ხელში. ავიღე. და მათ რამე არ ხატია, პროსტა მაუსს დააჭირე. მეგობრებო, აქ ვთხრი. ნემსი რაღაც თუ ამოგივიდა ძალიან მაგარია, ენერგიას გივსებს. პირდაპირ. არ მაქვს. ისა მომევიდა რა ფერის? აქ ჩავაბარებ. 21 მაქვს. თქვენ რამდენი გაქვთ? აი, სად არის ის კაცი, რო ყიდის? ცოტა მშია. აა, ლანჩია? ხო, ლანჩი იყო. ეხლა? მე არა. მე 42 სად არის ის, რო აი ქარდი რომ უნდა დავუაპგრეიდ. არ ვიცი, იყო ეხლა აღარა. აღარ დავააპგრეიდებ ამას, რომ უფრო მეტი ავიღო. მე დავხარჯე. მეგობრებო, მოგვეწონა ეს თამაში, რო ფლოტში მეტი რა გადავიღოთ ნივთები, თუ გნებავთ, სხვა თამაშებსაც გადავიღებთ, მაგალითად როგორიცაა Minecraft-ი, PUBG, Minecraft-ი, PUBG. ამასობაში მეოთხე დღეა მეგობრებო. და რა სულ დაგვავიწყდა. დაალაიქეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი. დიახ მეგობრებო, ეგ და იქ არის ზარი და გააქტიურეთ. დიახ მეგობრებო, ზარის ხილა კი გააქტიურეთ, რადგან ჩვენი ვიდეოები როცა დაიდება მოგივიდებთ. დიახ. და ვიტყვით ერთ რამეს, რომ ჩვენ ძალიან ვწვალობთ და გვინდა რომ დაგვიფასოთ ეს წვალება. დიახ მეგობრებო, ჩვენ აი მაქსიმალურად აი ხედავთ ალბათ აი ძველით ახალი წელია და ვიდეოს ვიღებთ, რადგან ნუ რადგან მოგვინდა არა, რადგან ვალდებულება გვაქვს, რომ ჩვენ თქვენ შემოგთავაზოთ ახალი ვიდეოები. მეგობრებო, მე ვიღებ ეხლა ნუ კარგი ტელეფონი, არც ისე კარგი ტელეფონი და ამის გამო ხო. როგორ ვთქვა, კარგი ცუდი ხარისხია რა ამის გამო. კარგი ტელეფონია ეხა გინდა iPhone-ით რო გადაიღო უფრო კარგი იქნება. მე მაქვს ეხა Samsung-ი ჯერჯერობით და ანუ ძალიან კარგ ხარისხს ვერ თავასობ და. შემდეგ წამოვა ძალიან აი მაგალითად Samsung-ი რა შუაშია, მაგრამ აი ეხლა გააზრობთ აქ მოდით და იმას. აი ეხლაც მაგალითად შემიძლია ვთქვა, რომ აი ჩვენი ხმა კარგად არ ისმის, მიკროფონებსაც ვიყიდით და ნელ-ნელა გავაქტიურდებით თუ თქვენ საშუალებას. აი ეხლა ვიყიდო ეხლა 200 ლარის მიკროფონი და ამ დავდო ვიდეო და ნოლი ლაიქი ქონდეს, რა თმინდა ეგეთი ვიდეო. უნდა გვანახოთ თქვენ რომ გინდათ ჩვენი გააქტიურება. ძალიან ბევრი ღირს ეს ნამდვილად. ძალიან ბევრი იუთუბერი ვნახე, რომელიც აი ძალიან ბევრს წვალობდა და შრომობდა და მე დაუფასე ეს შრომა და გამოვიწერე არხი, აი მაგალითად მოვთაგავ რა იმაში კომენტარებში იქნება რომ მოვთაგავ იმ ბიჭს, რომლის ვიდეოც მომეწონა 100 წელი გაატარა მან Minecraft hardcore-ში. ნუ მაგალითად ეხა ის ისეთი არაა რომ ძალიან ბევრი გამომწერი ყავდეს ეგეთებს მე როგორ ანუ მე დავუფასებდი არა ფეხით მე ვიქნებოდი მისი გულშემატკივარი, ნუ ესე რომ ვთქვათ რა. ხო და დავუფასე შრომა და გამოვიწერე მისი არხი და მოვთაგავ. და 100 დღე გაატარა მან Minecraft hardcore-ში და წარმოიდგინეთ აი რამდენი სამი ცალი მაქვს. წარმოიდგინეთ რამდენი შრომა უნდა. მოდი, მოდი მალე, მოდით. ყველა აქ ხართ? ჩვენ ქვევით. მე ქვევით ვარ. და რამდენი, აი მაგალითად, რამდენი საათი რეკორდინგი უნდა, ჯერ რეკორდინგი დავიწყოთ. რამდენი საათი დარეკორდება უნდა, რომ გადაიღო ერთი ვიდეო. მე შემდეგ რამდენი ხანი გაედითება უნდა, რომ ეს ვიდეო იმას ქნა, რა ქვია, კარგი გამოვიდეს. შემდეგ 1000 კიდევ 1000 პრობლემაა მეგობრებო და აი დრო, თავისუფალი დრო უნდა გჭირდებოდეს, ძალიან დიდი ხანი უნდა გაატარო ტელეფონთან ან კომპიუტერთან ან ნუ ნებისმიერ. და ასევე შეგახსენებთ, რომ ზუსტად 16 წუთი რჩება ძველი ახალ წლამდე. 16 თუ 1 საათი და 16. ხო, 1 საათი და 16. 12 უკვე ხვალინდელი დღეა გიო. ხო და 1 საათში და 12 წუთში იქნება ძველი ახალი წელი. მეგობრებო, არა ვიცი. მეგობრებო, მაქსიმალურად ვწვალობთ ბევრს შრომობთ, რომ ნუ ვიცით ეხლა რომ ტვინი წავიღეთ, ბევრს შრომობთ, ბევრს ვწვალობთ, მაგრამ რა ვქნათ, აი გვინდა რომ ჩვენი ვიდეოები გავარდეს, აი ანუ ესე ვიტყვი რა, რომ აი პირდაპირ ვამბობ, რომ შურს როცა სხვა იუთუბერებს energy yes. აი რა ეს გივსებს ბოლომდე. გავიგეთ. რა მოხდა? სამი ცალი აქვს ეგეთი. ხო, რა შვება? სამი ცალი აქვს ეგეთი. სამი ცალი. მეგობრებო, აი მეც მაგალითად მეც ნუ ჩვენ ძალიან ბევრ დროს ვხარჯავთ ვიდეოს გადაღებაში. მეც იმ წუთში რომ მე ვარეკორდებ, ხო, მე ვარეკორდებ და მე ვაედიტებ ამ ვიდეოებს და მაგიტო რა ძალიან ბევრი წვრილი მიუდის მაგალითად ირაკლის და გაბრიელს ვიდეოს გადაღებაში, რომ აი ვიდეოს როცა იღებ, აი უნდა იყო მაქსიმალურად ისეთი რა, როგორ ვთქვა, ძალიან ბევრი აზრის ისა, რა ქვია, დალაგება ამ ვიდეოში, მაგრამ ნუ ჩვენ მაქსიმალურად ბევრს იმას შრომობთ. აი, აი გიორგი, ახლა მაგაზე ლაპარაკი ცოტა მეც გავიღალე. ხო და ვითამაშოთ. მოდი შევუდგეთ თამაშზე. ლაპარაკს. მალე შევედით. მე. მე იმას აი მე თვალე ჩავა. Hello, hello, hello. აა მეგობრებო, იკა უკვე ეხლა დავიწყეთ ისე გათხრა ძალიან დაბლა და ვერ ხვდები აქ ვიღაცამ ჩამალა თუ აქ რა უნდა ამ ჩაქუჩ მაგალითად ან რაღაცეებს. ბოლომდე ჩადი, კარგი? გაბრიო. ე რა ეპიკა ვარ შენ. ასე ჩემი რა ბრატ? ე მარახი. მომდენი რაღაც იყო, იცი? ის ვაუ. ბრატ არის მეგობრებო, ღამდება, ძალიან იწელება დრო ამ საღამო გათენებაში და ამიტომ დღეს ვაიმე აქ გული მე ენერგიის გარეშე რანაირად დის ვერ ხვდები. 23. ვინ? ის მე 88. ნაჩი არის? როდის? ამის მერე. კი დამეხარჯა ფული. ყველა საჭმელს დამეხარჯა მთლიანი ფული. აი მალე რა. მეც თითქმის. მე 200 როდის ავაგროვ? მე 85 მაქვს უკვე. ვერ ვაგროვებ. რატომ არ ვიცი. მე აგერ ყველანაირად შვები რომ ვერ აშვება, რატო ვერ ვიღებ? აუ იკაკომ ამოცალა ყველაფერი. ირაკლი. აქ დაქი დაქ. ვახ, ბონი არ გა აი ეხლა საჭმელი. ახლა? ხო. აგრე დიოს აა, ერთ ხატია თუ ხედავ. აქ ავალ. მაშინ როგორ იქნება საჭმელად რა. მეც ვაშლი მომწონს რა. ყველას ვასაცლებს. მე 91 მაქვს. თქვენ? მე 20. ის ნახე ლეგენდარი. ოპა, გიორგი, აქ რაები გამოგიტოვებია შენ იცი? 32 მაქვს მე ახლა. ცოტა ენერგია მაქვს და ბევრი საერთოდ. ე აქ ჩემ მე რაღაც ენერგია, არ მქონდა ენერგია. აი ჩვენ ახლა თითქოს ჩვენ გვინდა ახლა რომ ჩავიდეთ ბოლომდე თქვენ გვაინტერესებს რა. დიახ მეგობრებო, არასდროს არ ჩავსულვართ ბოლომდე. არასდროს. ანუ ეხლა ეს თამაში, ამ თამაშს დიდი ხანია არ ვთამაშობ. ე კიდე ლეჯენდარი გააძლო ამან. აქ არა, აუ აუ. ის არ მაქვს. რაც მე არ მაქვს. არა ოი! არა იღვარ. რას აკეთებ? ერთი საცოცხლება არ გვაქვს? არა. არა. ჩავეკიდე. დავასრულოთ ვიდეო? მეგობრებო, ამას დავასრულებთ ვიდეოს. იმედია მოგეწონათ. ნუ თავიდან ძალიან ნუ ის დავიწყეთ რომ ჩვენ ბევრს შრომობთ, სწავლობთ, მაგრამ შემდეგ კარგი გამოვიდა მგონი ეს ვიდეო. მომავალ შეხვედრამდე ჩვენ ძალიან კარგ კონტენტს შემოგთავაზებთ, თუ შრომას დაგვიფასებთ. ნახვამდის! ნახვამდის!.